სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყოფილმა კონტროლის პალატამ შეპესე ბურჯი 8 მილიონი ლარით დააჯარიმა. გარდა ამისა, დღეს დილით ცნობილი გახდა, რომ მაკონტროლებელმა ორგანომ კომპანიის ანგარიშები დააყადაღა. ბურჯის ხელმძღვანელობა მამის შესახებ მაშინ შეიტყო, როცა ქართულ ბანკმა მას უარი უთხრა გადარიცხვების შესრულებაზე. შეპესე ბურჯი 2000 წელს დაარსდა და სამშენებლო და სატრანსპორტო მომსახურებას ეწევა. მას და ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვთავთ იმედა დარსალიას. Რამდენიმე წუთი წინ გახდა ცნობილი, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბურჯი 8 მილიონი ლარი დააჯარიმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა. ეს გახლავთ ყოფილი კონტროლის პალატა. ოფიციალურად მათ მიზეზი დაასახელეს ის, თითქოს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ბურჯი უკანონო სატრანსპორტო მომსახურებას უწევდა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს. ჩვენ რამდენიმე წუთი წინ ვესაუბრეთ ბურჯის ადვოკატს, შეგვიძლია ეს ინტერვიუ ნახოთ. ШПС Бурч пролеедеба и маширо, витом ман рагаца гаргуули шегаватеби, ман канебит момсахуреба гауцея партиепс. Эс арис им партиепс саубари, ромели чедис картули оцнебис коалицияш. Синамдвилеши аравитари шегават адгили арконія, винайдан чвешовис хасшекрулеба иго гапурмебули, და ამ ხელშეკრულების თანახმად ჩვენ უწევდით მომსახურებას და შესაბამისად ისინი გვხდიდნენ თანხებს. და საინტერესო არის ის მომენტი, რომ ჯერ კონტროლის პალატისთვის სრული დოკუმენტაციაც კი არაა წარდგენილი ამ მომსახურებასთან დაკავშირებით. უბრალოდ გამარტივეს ცხოვრება, აიღეს ის თანხა, რა თანხითაც ბურჯის მიერ შეძენილი იქნა ავტომანქანები. დაახლოებით ამ წლის განმავლობაში 800,000 ლარის მანქანები აქვს ბურჯს შეძენილი ამა თუ იმ მიზნებისთვის. და აიღეს ის თანხა, გაამრავლეს ადზე, გამოიყვანეს 8 მილიონი ლარი და შესაბამისად ამ თანხით დააჯარიმეს ბურჯი. გადარიცხვები გააჩერა ბანკმა, ოფიციალურად მიმართა ბანკს იმის მოთხოვნით, თუ რა მიზეზით გაჩერდა გადარიცხვები. ბანკმა მომცა ოფიციალური წერილი, რომ ანგარიშები დაყარებული აუდიტის სამსახურის მიერ. ჯერჯერობით არ არის ცნობილი ბურჯის ანგარიშებთან ერთად, საბანკო ანგარიშებთან ერთად დააყადაღეს თუ არა ბურჯის ქონება. მე შეგახსენებთ, რომ ყვალდილი 11 საათზე საქალაქო სასამართლოში სწორედ ამ საკითხზეა პროცესი ჩანიშნული. მადლობა იმედა, ეს იმედა დარსალია.